დღეს საბრძოლო ხელოვნებაზე უნდა გესაუბროთ, რომელიც ყოველთვის გამორჩეულდა სხვადასხვა საბრძოლო სტილების მრავალფეროვნებით და განსხვავებული სტილის მქონე მებრძოლების ურთიერთ დაპირისპირებით. იმ დროს, როცა ერთმანეთს განსხვავებული საბრძოლო არსენალის მქონე მოჩხუბრები უპირისპირდებიან, მაყურებლები, როგორც წესი, განსაკუთრებულად იქოქებიან ხოლმე. უკანასკნელ წლებში შერეული საბრძოლო ხელოვნებისა და კრივის დაპირისპირება ერთ-ერთია იმ რამდენიმე სპორტულ სანახაობას შორის, რომელიც სპორტის ლამის ყველა გულშემატკივარს აინტერესებს. რამდენიმე დღის წინ კრივის წესებით დაუმარცხებელი მოკრივის ლეგენდარული ტაისონ ფიურისა და MMA-ის სუპერმძიმე წონაში მოასპარეზე და მის სპორტში არანაკლებ ლეგენდარული ფრენსის ნგანუს ორთაბრძოლა ვიხილეთ, რომელიც საკმაოდ დაძაბული გამოვიდა. ბრძოლის დეტალებზე და იმ გზაზე, რომელიც ფრენსის ნგანუმ ამ ბრძოლამდე გაიარა, BMG-ის სპორტისა და კულტურის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე მოგუყვება. ირაკლი, გამარჯობა. მოკლედ, სანამ უშუალოდ ბრძოლაზე გადავალთ, მოყვეთ თუ როგორ მოხვდა, საერთოდ მოყვეთ, ვინ არის ფრენსის ნგანუ და როგორ მოხვდა ის MMA-დან, ანუ შერეული საბრძოლო ხელოვნებიდან კრივში. ის ადამიანები, ვისაც კრივთან და ზოგადად MMA-სთან შეხება არ აქვთ, ფრენსის ნგანუს შესახებ სამომავლოდ აუცილებლად გაიგებენ Netflix-ის ან Showtime-ის დოკუმენტური ფილმიდან, რომელსაც მასზე აუცილებლად გადაიღებენ, ისეთი ისტორია აქვს ამ ადამიანს. ის კამერუნის უღატაკეს სოფელ ბატიეში დაიბადა, სადაც მოკლედ ფინანსური სიდუხჭირის გამო სკოლაშიც ვერ იარა, ყავდა მოძალადე мама და ამის გამო 10 წლის ასაკში დაიწყო სილაში ეს ქვიშაზე მუშაობა, სადაც თხრიდა მას და შემდეგ მას ტვირთავდა, ასე ვთქვათ, სატვირთო მანქანაზე, რის გამოც უხდიდნენ დოლარს და 90 ცენტს, ხოლო 17 წლის როცა გახდა უკვე 2 დოლარსა და 50 ცენტს, ასეთი დიდი სვლაგანიცა და ხოლო შემდეგ ლეგენდარული მაიკ ტაისონის ვიდეოებს უყურა და დაინტერესდა კრივით, თუმცა მის სოფელში ამის შესაძლებლობა არ იყო, ამიტომაც 22 წლის ასაკში ქალაქ დუალეში გადავიდა, რომელიც კამერუნის ერთ-ერთი უდიდესი ქალაქია და იქ დაიწყო ვარჯიში და ამავდროულად ისო მტვირთავად მუშაობდა. 25 წლის როცა გახდა უკვე მიხვდა, რომ თავის ცხოვრებაში რაღაც ცვლილებები უნდა განეხორციელებინა და ამიტომ როგორც მრავალი აფრიკელი აკეთებს, გადაწყვიტა, რომ წასულიყო ევროპაში. შედეგად ფეხით გადალახა საჰარას უდაბნო, გაიარა მრავალი ქვეყანა, კი ბატონო, და შემდეგ 6 მცდელობა ჰქონდა მაროკოდან, რომ გადასულიყო ესპანეთში და 6 ჯერ უკან მოაბრუნეს, თუმცა საბოლოოდ ეს გამოვიდა, იქ 2 თვე იყო ციხეში და შემდეგ სამშვიდობოს ეწია საბოლოოდ და გადავიდა პარიზში და იქ შემივიდა ერთ-ერთ დარბაზში, სადაც მწვრთნელს უთხრა, რომ საერთოდ არაფერი გააჩნდა, მაგრამ თუ უფასოდ მას ავარჯიშებდა, პირობას უდებდა, რომ ის სამომავლოდ ჩემპიონი გახდებოდა. რა თქმა უნდა, აიყვანეს ნგანუ, რადგან შეხედეს და მიხვდნენ, რომ მას ძალიან კარგი მონაცემები ჰქონდა და სულ მალე ისე გაითქვა სახელი და ისე შთამბეჭდავად გამოიყურებოდა, რომ მასთან ბრძოლა არავის არ სურდა. 29 წლის ასაკში კი პირველი UFC-ის კონტრაქტის გამოუგზავნეს და უნდა ებრძოლა ამერიკაში და მალევე UFC-ში ჩასვლიდან მიიღო ესეთი სახელი Baddest Man on the Planet და რადგან 9 საათში 10 ნოკაუტი ჰქონდა, ასეთი იყო მისი შედეგები UFC-ში, პირველი 10 ბრძოლა 9 საათში მოიგო. ჯერ საჰარა გადავახა, შემდეგ კი ბატონო და საბოლოო ჯამში დაიმსახურა ბრძოლა ტიტულზე იმ წონის მეფის ტიპე მიოჩიჩის ნამდვილ, რომელიც ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო მძიმე წონასად ითვლება და არასრულ 4 წუთში, ანუ მეორე რაუნდში დაანოკაუტა და გახდა ჩემპიონი სუპერ მძიმე წონის. ერეკლე, როგორც ვთქვით, ამ ბრძოლის შემდეგ მისი კარიერა რეალურად საკმაოდ დრამატულად შეიცვალა და მოდი ვისაუბროთ იმაზე, თუ რა სიახლეებია რეალურად მის ცხოვრებაში. ჩემპიონობის მოპოვების შემდეგ განუ მოითხოვა, რომ ახალი კონტრაქტი გაეფორმებინა UFC-ს მასთან, ოღონდ მისი პირობებით, რაზეც UFC-ს ჰქონდა მასთან დავა, რადგან როგორც ვთქვით, MMA ორგანიზაციები მრავლად არის, თუმცა UFC-ს აქვს ერთგვარი მონოპოლია, რადგან სხვა ორგანიზაციები თუ კი ვერ გადიან მოგებაზე, ან ოდნავ გადიან, UFC-ს სუფთაწმინდა მოგება ჰქონდა 387 მილიონი მხოლოდ გასულ წელს და არც პრესტიჟის და არც ფინანსების თვალსაზრისით და მებრძოლების კლასის მიხედვითაც UFC-ს სხვა ორგანიზაციები ვერანაირად ვერ შეედრებიან. თუმცა ნგანუ მაინც დაუპირისპირდა UFC-ს და თხოვდა, რომ უკეთესი პირობები მიეცათ მასთვის, რადგან როგორც იცით, UFC-სთან როდესაც აფორმებ კონტრაქტს, მას თავისი უკუჩვენებებიც აქვს, არ გეყოლება საკუთარი სპონსორი. ამასთანავე არის ფიქსირებული 6 ჩუბიანი კონტრაქტი, სადაც ფიქსირებული ხელფასი გაქვს, არ შეგიძლია დამატებითი შემოსავლის სახით სხვა ორგანიზაციაში ან სხვა სპორტის სახეობაში სწადობედი. განუს კი ბავშვობიდან უნდოდა, რომ კრივში ჰქონოდა მატჩი, ისევე როგორც ეს კონორ მაგრეგორმა გააკეთა და მისნაირად უნდოდა ეს პრივილეგია მიიღო, რაზეც დანავაითი მკაცრ უარს ეუბნებოდა, თანაც ამის გამო გადაწყვიტა, რომ თავისუფალი აგენტი გამხდარიყო ფრენსის განო და ეს არის ძალიან დიდი რისკებთან დაკავშირებული, რადგან ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც UFC-ს დონის ორგანიზაცია არ გიმაგრებს ურგს, შენი ფაზრის ღირებულება საკმაოდ ეცემა და დიდი რისკია, რომ როდესაც UFC არ გიხდის ფულს, მაშინ სხვა ორგანიზაცია მით უმეტეს არაფერს აღარ გადაგიხდის და უკეთეს კონტრაქტს არ შემოგთავაზებს. ამიტომ
UFC-ის პრეზიდენტმა დანა ვაითმა გადაწყვიტა რომ გაეშვა კომპანიიდან ფრენსისგანო და ამასთან დაკავშირებით მან UFC-ის ერთ-ერთ პრესკონფერენციაზეც ისაუბრა. ფრენსისთან შეთანხმებას ბოლო ორი წლის მანძილზე ვცდილობდით. მას ისეთი პირობები შევთავაზეთ, რომ ის ჩვენი კომპანიის არსებობის მანძილზე ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ძიმეწონოსანი გახდებოდა. ასეთი გასამრჯელო ბროკ ლესნერს არ ჰქონია. ფრენსისმა ამ წინადადებაზე უარი თქვა. ნგანუ ახლა ისეთ მდგომარეობაშია, რომ გარისკვა არ უნდა. ფრენსისი ახალგაზრდა აღარ არის. მუხლის ოპერაცია ცოტა ხნის წინ გაიკეთა და დიდი ხანი მზად არ იქნება. მას კომფორტული პოზიცია აქვს და სურს ნაკლები ჩხუბი გამართოს და მეტი ფული გამოიმუშაოს. UFC ასე არ მუშაობს. ჩვენ განუს გავათავისუფლებთ კონტრაქტიდან და იმის გაკეთებას შეძლებს, რაც უნდა. ის ფიქრობს, რომ UFC-ს მიღმა მისთვის უფრო სარფიანი საშუალებები არსებობს, მაგრამ რეალურად ცდება. რისკმა გაჭრა, რადგან განუ გააფორმა კონტრაქტი UFC-ს ერთ-ერთ კონკურენტ კომპანია PFL-თან, რის შედეგადაც ისე დატრიალდა ყველაფერი, რომ სამბრძოლიანი კონტრაქტი გააფორმა და ამ სამბრძოლაში იმდენს აიღებს, რამდენსაც მთელი UFC-ის კარიერის განმავლობაში აუღია იმაზე მეც. და თანაც კონტრაქტში ჩადო ისეთი პუნქტი, რომლის მიხედვითაც მისი მეტოქეები გარანტირებულ $2 მილიონს მიიღებენ, რაც საკმაოდ დიდსულოვანი საქციელია განუს მხრიდან. ამასთანავე PFL-ის მენეჯმენტის ჯგუფში იქნება ჩართული და ჩაატარებენ PFL აფრიკას ტურს, სადაც ის იქნება ვიცე-პრეზიდენტი ამ PFL-ის ტურის, თვითონ აირჩევს სპონსორებსაც და ამასთანავე ექნება შესაძლებლობა, რომ საკრივო მატჩიც ჩაატაროს, რაზეც ბავშვობიდან ოცნებობდა და ეს მიიღო კიდევაც თანაც ვის წინააღმდეგ, ლეგენდარული ტაისონ ფიურის წინააღმდეგ. მოდი სწორედ ტაისონ ფიურისთან ბრძოლა მიმოვიხილოთ. მოკლედ, ბევრი საინტერესო და შეიძლება პირდაპირ თქვას მოულოდნელი რა მოხდა, ასე რომ გავიხსენოთ რამდენიმე დღის წინ მოხდა რიჩ ხუბი. ზოგადად MMA-ის მებრძოლებისთვის ძალიან რთულია მოკრივების წინააღმდეგ კრივის წესები ჩხუბი. თანაც განუს არც ისე ბევრი პირატესობა ჰქონდა ფიურისთან, რადგან მასზე 2 წლით დიდია, თვითონ ფიური მასზე წონაში უფრო მეტია, თუმცა განუს ჰქონდა ერთი დიდი იარაღი, რომელიც არის მისი ბუნებრივი ძალა, რადგან როგორც ცნობილია, შერეული საბრძოლო ხელოვნების ისტორიაში მას სარეკორდო დარტყმის სიძლიერე აქვს. Ford Focus-ის 40 კმ/სთ სიჩქარით დატაკებას უდრის მისი მუშტის ძალა, ასეთია მის შედეგი და სხვათა შორის მესამე რაუნდში იხილა ფიურიმ სწორედ მისი ძალა, რადგან დაანოკდაუნა, თუმცა ქულებით მაინც ფიური მაჯობა, შესაბამისად გაყოფილი გადაწყვეტილებით მოუგო კიდევაც, რამაც გულშემატკივრებში მაინც არეულობა გამოიწვია, რადგან ბევრი ფიქრობდა რომ განუ მოიგო, თუმცა განუ მაინც მიაღწია იმას, რომ 10 მილიონი გამოიმუშავა ამ ბრძოლით, ხოლო ტაისონმა 50 მილიონი და ყოველას დაანახა განუ ამ ბრძოლით, რომ ისევე შეუძლია თანაბრად წარმატებული იყოს კრივში, როგორც MMA-შია და რაც შეეხება ტაისონ ფიურის, თუ ასე გააგრძელებს ბრძოლებისთვის მომზადებას, რადგან ეტყობოდა, რომ მაინც აგდებულად უყურებდა ფრენსის განუს, თუ ასე გააგრძელებს მომზადებას ბრძოლებისთვის, მისი მომავალი ბრძოლა, რომელიც უკრაინელი დაუმარცხებელი მებრძოლის ოლექსანდრ უსიკის წინააღმდეგ იგეგმება, ძალიან გაუჭირდება მისი დამარცხება. ნახოთ რა როგორ დასრულდება ეგ ბრძოლა. მადლობა ირაკლის, რომელმაც გაგვაცნო ორი დიდი ტიტანის დაპირისპირება.